გამარჯობათ, მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, რადიო მსმენელებო, მედია კავშირი ობიექტივის სტუდიიდან. თქვენთან პირდაპირ ეთერში თითქმის 1 საათის განმავლობაში ვიქნებით მე, ირაკლი კობრავა და გიორგი კარტოზია. პირველი 15 წუთი ჩვენ გვინდა ერთი ამბავი მოგიყვეთ ადამიანზე, რომელიც 2017 წელს გამოესალმა წუთის სოფელს და უფალს მიაბარა სული. ეს არის თეიმურაზ ჟორჟოლიანი. კაცი, რომელმაც მთელი თავის სიცოცხლე და ცხოვრება სამშობლოსათვის დამოუკიდებლობის მისი თავისუფლებისთვის და მომავლის სიკეთისთვის იბრძოდა. სამგზის პოლიტპატიმარი ადამიანი მარტო ამ ხელისუფლებამ არ დააფასა და ციხიდანაც კი არ გამოიყვანა, როდესაც ხელისუფლებაში მოვიდნენ და არც ის გაიმეტა, რომ პოლიტპატიმრის სტატუსი მიეცა. პრინციპში არ სჭირდებოდა, მაგრამ მაინც ხო იცით, დაფასება, უმადურობა ძალიან დიდი ცოდვაა. თემურ ჟორჟოლიანი გარდაიცვალა 2017 წელს. ის მიშას პირადი პატიმარი იყო, მიშასი იმ ხროვის, იმ არაადამიანების, რომელმაც ქვეყანა ესე მოაქციეს და იქ დაავადეს და ციხის საავადმყოფოშიც კი არ გადაიყვანეს ადამიანი, რომ რაღაც მკურნალობა ჩაეტარებინათ. თემურ ჟორჟოლიანი იყო მერაბ კოსტავას და ზვიად გამსახურდიას თანამებრძოლი, რა ვიცი, რამე რო გამომჩეს, მოკლედ მოყვები. თემურ ჟორჟოლიანი არის ის ადამიანი, ვის ინიციატივით და პარტიის გადაწყვეტილებით მრგვალი მაგიდა დაფუძნდა. მრგვალი მაგიდიდან შემდეგ გამოვიდით, იმიტომ რომ იქ მთავარი კონცეფცია ესეთი იყო, რომ ქვეყანა არ იქნებოდა საპრეზიდენტო, იქნებოდა საპარლამენტო რესპუბლიკა და შემდეგ წელიწადში, 2 წელიწადში გადავიდოდით კონსტიტუციურ მონარქიაზე. ირაკლი, ბოდიშ გიხდი ახლა შენ ცოტა მასკენი, მაგრამ მინდა ასევე მაყურებელს გადახვედი თემაზე. ბატონი თემური იყო ის ადამიანი, ვინც პირველმა მთელ პოსტსაბჭოთა სივრცეში წამოწია კონსტიტუციური მონარქიის იდეას საერთოდ. მარტო პოსტსაბჭოთა კი არა, სოციალისტური ბანაკის. პოსტსაბჭოთა სივრცეს ვიძახი სოციალისტურ აი ბანაკში და ეს უკვე უამრავია ასეთი პოლიტიკური პარტია. ამასაც თავისი საფუძველი ჰქონდა, იმიტომ რომ არ შეიძლებოდა ქვეყანაში, რომელიც აი ესე კომუნისტური წყობიდან მე საპრეზიდენტო გადადიოდა, ამას ბევრი პრობლემა ჰქონდა. ამიტომ ქვეყანას სჭირდებოდა პატრონი. პატრონი ეს მეფის სახით იქნებოდა გარანტია იმისი, რომ ქვეყანაში მშვიდობა იქნებოდა მედიატორი ადამიან ეს საზოგადოებასა და ხელისუფლებას შორის. ჩვენმა პარტიამ თემურ ჟორჟოლიანის ინიციატივით გადაწყვიტა საქართველოს ბოლო მეფე სოლომონ მეორე, მებრძოლი მეფე და რა ვიცი, მთელი ცხოვრება იბრძოდა საქართველოს დამოუკიდებლობისთვის და ღალატის და რუსეთის გაუაზრებელი ქმედებით ის იძულებული იქნა თურქეთში გადახვეწილიყო, სადაც აღესრულა. 1900 ჯერ ის თქვა პარტია 1999 წლის 10 აპრილს დაარსდა. ეს მეორე დღე იყო 9 აპრილის მეორე დღე, როდესაც კიდე ტანკები დადიოდნენ ქუჩაში, თბილისის ქუჩებში. ლურჯი მონასტრის ეზოში დაარსდა პარტია. იმ დღიდან თემურ ჟორჟოლიანი იყო პარტიის თავმჯდომარე, მისი გარდაცვალებამდე უცვლელი თავმჯდომარე იყო. 1990 წელს, როდესაც კიდე რუსის ჯარი იდგა საზღვარზე და თურქეთთან არავითარი დიპლომატიური ურთიერთობა არ ჰქონდა. ჯერ არ იყო საქართველოს დამოუკიდებელი. არ დამოუკიდებელი იყო. საბჭოთა კავშირი არსებობდა, ჯერ კიდე საბჭოთა კავშირი იყო. და მაშინ როსტომ დოლიძე დაგვეხმარა ძალიან თურქეთთან ურთიერთობაში და მთელი პატრიარქის ლოცვა კურთხევით, მისი დიდი ჩართულობით
სინოდის დახმარებით და მეცნიერების მარიკა ლორთქიფანიძის, გურამ შარაძის, ოთარ ჯაფარიძის, მალხაზ აბდუშელიშვილი, ალიკო გუგუნავას და მრავალთა მეცადინეობით, გამოკვლევებით და სამთვიანი ტრაპეზონში ექსპედიცია ჩატარდა, გამოკვლევები ჩატარდა და სხვადასხვა აგერ არის გია კარტოსია, რომელმაც იქ ხუთჯვრიანი დროშა აღმართა და 3 თვე ფრიალებდა ჩვენი ქართული დროშა თურქეთის ტერიტორიაზე. ამ კვლევების შედეგად მოძიებული იქნა საფლავი, რა თქმა უნდა გადმოვასვენეთ საქართველოს ბოლო მეფე, ჯერ ჩოლოქიდან მოყოლებული აჭარელი და გურული ცხენოსნები აცილებდნენ გელათამდე, შემდეგ თბილისში პარაკლისი გადაიხადა მისმა უწმინდესობამ პატრიარქმა, შემდეგ ქუთაისშიც პატრიარქმა გადაიხადა და სხვადასხვა ერეკლეს ტახტი იდგა უბრალო ხის ტახტი და პატრიარქმა ბრძანა რომ ჩვენ რო გვეღირსება რომ საქართველოს ეყოლება პატრონი მეფე სრულიად საქართველოსიო. თემურ ჟორჟოლიანი დააპატიმრა ერთი მინდა რა ირაკლი ამ საკითხთან დაკავშირებით აი სოლომონ მეორის ჩამოსვენებასთან დაკავშირებით სამწუხაროდ ძალიან ბევრ სხვადასხვა ტელევიზიაში არის ამაზე იყო და არის გადაცემები ვიდის და ძალიან ბევრი ადამიანი იბრალებს ამას საკუთარ თავზე. არ მინდა გვარების დასახელება არიან ცნობილი სახეები მაგრამ ეს არ გაკეთებულა არავის ეს გარდა ბატონი თემურისი და ჩვენ ვიყავით და ბატონი თემური იყო რა თქმა უნდა ამის მოთავე და მინდა უბრალოდ რომ საზოგადოება მიცოდეს რომ არც ბატონი გოგა ხაინდრავა და არც არავინ არ არის მაგაში ერთადერთი წვლილი ყველაზე დიდი წვლილი ამაში უდევს ბატონ თემურს და აი ჩვენ გუნდს და პატრიარქის ლოცვა კურთხებით მოხდა ყველაფერი კი ბატონო იყო ჩართული იყო ძალიან თლიანი აი სული და გულით იყო ჩართული და სხვადასხვა გვალი მაგიდის დაარსებასაც ვიღაცები იბრალებენ გონიათ რომ მონარქისტები გადავშენდნენ და აღარავარ და ისტორია არ ვიცით ამის შემდეგ იყო ომი აფხაზეთში ჩვენ ნამდვილად არ წავიდოდით აფხაზეთში იქ რომ აფსუებს და ქართველებს შორის ყოფილი კონფლიქტი იქ იყო ჩართული სირიელი სომხები დაქირავებული, ეგრეთ წოდებული ჩრდილოკავკასიელები, უკრაინელები, რა ვიცი, დაქირავებული ხალხი და რუსები, რა თქმა უნდა. მათთან საბრძოლოდ წავედით. მაგრამ ჩვენ იარაღი კი არა, საერთოდ კონფლიქტში არ მონაწილეობდით ძმათამკვლელ ომში, რომელიც ისევ კომუნისტების შევარდნაძის მეცადინეობით ზვიადის ჩამოგდებისთვის იყო გადაწყვეტილი. პირიქით ჩვენ ვეხმარებოდით და სხვათა შორის თემურ კი უთხრა ბატონ ზვიადს რომ იქნებ არჩევნები ჩაატარო. მაგრამ ბატონ ზვიადის ჯარიც კი არ გამოუყვანია, მე ქართველებს ვერ ვესვრიო. ამით ისარგებლეს ნაძრალების ერთმა ხროვამ პირველი და უკანასკნელი ლეგიტიმური პრეზიდენტი გააძევეს ქვეყნიდან და ქვეყანა გააჯართეს და გააცამტვერეს. ირაკლი კიდევ აი ყვები, მაგრამ ალბათ ჩვენ საზოგადოებას აინტერესებს. ბატონი თემური იქნა დაპატიმრებული აი ამ ჩვენი აქციების პერიოდში, როდესაც სოლომონი ჩამოვასვენეთ და შემდეგ იყო დაპატიმრებული. ზვიად გამსახურდია მთავრობის მიერ, მაგრამ აქვე მინდა ვთქვა, რომ ეს იყო საქმეს გულში ზვიადი არ იყო და ზვიადი ბოლო აი თბილისში მისი განკარგულება იყო, ეს იყო 28-29 დეკემბერი, როდესაც ბატონი თემური გაანთავისუფლა ციხიდან ოფიციალურად გაანთავისუფლა. და დანარჩენები აი დღესაც კი არიან ძებნაში ოფიციალურად აი ირინა სარიშვილი, გოგა ხაინდრავა, მამუკა გიორგაძე, ეს ხალხი მაშინ იყო დაპატიმრებული. ისინი დღესაც ძებნაში არიან იურიდიული თვალსაზრისით და ბატონი თემური თვითონ ბატონმა ზვიადიმ თავისი აი ერთ-ერთი ბოლო განკარგულება იყო, ეს იყო 28-29 დეკემბერი, ზუსტად არ მახსოვს რომ გაანთავისუფლა ციხიდან. ნუ ამას მერე უკვე დაიწყო შევარდნაძის ერა და იქაც ჩვენ ძალიან დიდ დაპირისპირებაში შევედით შევარდნაძესთან, ვითხოვდით, როგორც ვითხოვდით,
მან ესეთი რამე თქვა, მე აფხაზეთზე ვარ პასუხისმგებელი. ამ დროს აფხაზეთი ისე გააცამტვერეს და ისე ჩახოცეს და გაანადგურეს, რომ კაცის შვილი პატრონი არ იყო. ვითხოვდით მის გადადგომას. ამ კონფლიქტებში ვიყავით, აიღო მერე შევარდნაძემ და თემური დააპატიმრა. დააპატიმრეს, ვერაფერი ვერ უპოვეს თავისი საპარლამენტო იარაღის ხელახალი გაფორმების არ ქონდა ხელახალი გაფორმებული და ამისთვის მიუსაჯეს. შემდეგ გამოვიდა თემური, ისე ბრძოლა დაიწყეთ და ეს იყო არა ეს მთავარი მიზეზი ამისი იყო თუ გახსოვს ირაკლი ჩვენი შიმშილობა და ბატონი თემურის 33 კითხვა ედვარდ შევარდნაძის ბოლოს 12 კითხვით საპარლამენტო 12 კითხვა რომელიც დაუსვა და ბატონმა ედუარდმა მაშინ თავი არიდა ყველაფერს ყველას და ნუ არა შეპირდა რომ შემდეგ პარლამენტში თქვენ ვერ მოხვდებით ვერავინ ხო და ნუ უკვე მოხდა დაპატიმრება თემურის შემდეგ და ასე შემდეგ აი ეს იყო ძირითადი მიზეზი რა თქმა უნდა მოწინააღმდეგე ჩამოიშორა რომელიც ნამდვილად მთელი პარტია ვიყავით დარაზმული მისთვის რომ შევარდნაძე და შემდეგ კიდე რომ წამოვიდა ეს ეგრეთ წოდებული ჟვანიას გუნდი რომელიც უკვე შიდა დაპირისპირება ჰქონდათ თავიანთ პარტიაში მოქალაქეთა კავშირს ხო მაშინაც გამოსვლები დავიწყეთ იმიტომ რომ ვიცოდით რა ძალა მოდიოდა ეს ნეოფაშისტები ნეოტროცკისტები ღვთის მებრძოლები ღვთის წინააღმდეგ მებრძოლები მოდიოდნენ და ამისთვის ჩვენ კიდევ ვიბრძოდით კიდევ გქონდა ამისი საფუძველი რომ გვეთქვა შევარდნაძისთვის კი მიდიხარ მაგრამ ამათ ნუ დატოვებ მაგრამ არაფერმა არ გაჭრა შემდეგ დავიწყეთ უკვე როგორც კი მიშა გაპრეზიდენტდა არა ირაკლი პრეზიდენტობამდე უკვე დეკემბრის თვეში დავიწყეთ ჩვენ პირველი აქციები სააკაშვილისა და მაშინ ბურჯანაძე იყო ჯერ კიდე პრეზიდენტი რომელიც ასრულებდა მოვალეობას და არ გახსოვს იმან შეწყვიტეთ აქციები თორე გესურვით კი და აი მაგის შემდეგ უკვე საბოლოოდ ჩვენი გზები საბოლოოდ გაიყარა ეს იყო 14 დეკემბერი ღამე 3 საათი როდესაც ბატონ თემურს დაურეკეს ჩვენ აქცია მაშინ ბარამიძე იყო შინაგან საქმეთა მინისტრი შევხვდით და ეგ პირდაპირ გითხარით თობს გესვრით ძლივს მოვედით ხელისუფლებაში თუ არ დაშლით აქციას თობს გესვრითო და აი უკვე დამთავრდა ჩვენი საერთოდ აი ნაციონალურ მოძრაობასთან ურთიერთობა საერთოდ შეწყდა და ჩვენ ნუ მტრად გამოვაცხადეთ ეს ორგანიზაცია შემდეგ პირველი ბრძოლა ჩვენ არ დავიწყეთ კაცო 2004 წლიდან როგორც კი გაპრეზიდენტა მიშა მაშინვე მთავარი ამესის შემოქმედი სოროსი გავასვენეთ პოლიტიკური გასვენება მოუწყვეთ არა მარტო პოლიტიკურ არამედ შევქმნით ანტიმოძრაობა ანტისოროსი შეიქმნა და ბრძოლა დაიწყო ამ ბრძოლაში რა ვიცი მაშინ ისე ხალხის ეშინოდა გამოსვლა მაგრამ ჩვენ ისე დავდექით რომ ძალიან აიწია ეს მოძრაობა ნელ-ნელა ჩვენი თეატრალური აქციებიც ფონზე უკვე ხალხის რაოდენობა ყოველ აქციაზე იმატებდა გქონდა ეს სოროსის გასვენება ხო სოროსის გასვენება გქონდა პატიმრების აქცია გქონდა თემიდის აქცია სადაც ვირი გამოვიყვანეთ შუა რუსთაველზე და სოზარ სუბარს უტარებით აქციებს გამოდით თქვი სახალხო დამცველი ხარ თეატრალური ეს უკვე ხალხმა დაინახა მეორე მომენტი ისიც იყო რომ ხალხს ჩვენ ვეუბნებოდით და როგორც დღესაც ვიძახით თქვენ გამოდით და ჩვენ ავიღებთ საკუთარ თავზე ყველაფერს. ჩვენ ვიქნებით წინა პლანზე. ეს იყო და ნელ-ნელა იზრდებოდა, ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ 2004-2005 წელში 5, 10, 20,000. აი ამას მე უკვე მიხეილ სააკაშვილის სამის გუნდს შეეშინდა და დაგეგმა ის სპეცოპერაცია, რომელიც 2006 წელს მთელი საქართველოს მასშტაბით დილის 5-ის ნახევარზე დაიწყო ხალხის დაჭერები 72 ადამიანი დაგვაპატიმრეს და რა ვიცი უბედურებას მოსდევდა იქ ქალბატონი იყო რომელსაც 3 შვილი ყავდა და 7 წელი მიუსაჯეს ეს მაიას თოფურიას ბატონო ნუ იქ რა ვიცი ეს უბედურებები და
ამას აკეთებდნენ, იმიტომ უნდა არ გახსოვს კაცო რა შოულფრენები დაფრინავდნენ და სპეცრაზმი იდგა და დონის სპეცოპერაცია და ესეთი დონის ის როდესაც უკვე ამაში რა ვიცი ჯარიც კი ყავდა უკვე ჩართული იყო ამას. კი კაცო თელი ის იყო გამოყვანილი. ისეთი შეშინებული იყო სააკაშვილი ვეთფრენები დაფრინავდა ავტომატიკური ტყვიამფრქვევიდან რომ აი არ გაიქცეს, არ უნდა გაგვცეულიყავით, არ უნდა წავსულიყავით. ჩვენ თვითონ ჩვენი ხეხით მივედით რა. ის იყო შეთითქმეს რაღაც სისულელე ხალხო და ამერიკის ელჩს მივმართეთ, ყველა ევროკავშირს მივმართეთ, იმას მივმართეთ, მაგრამ მაშინ მიშა ყავდათ ამ ლიბერალები იყვნენ ისინიც, ესენიც ლიბერალები თუ რაღაცა ჯანდაბები და კაცშვილმა ყურადღება არ მოაქცია და ესე ეს ხალხი ტყილა იჯდა ზოგი 3, 4, 5, 7 წელი და არაფერი დაფასება შემდეგ არ მომხდარა რომ აი ეს მოძრაობამ რომელსაც ტახტი შეურყია პირველი სწორედ შერყევა სააკაშვილის ტახტის იყო აი ეს თურმე გამოსვლებით შეიძლებოდა თურმე დაპირისპირება შეიძლებოდა და შემდეგ ჩვენ რო დაგვიჭირეს ეგრევე რესპუბლიკელები გამოვიდნენ 7 ნოემბერი რომ მოაწყვეს როგორც კი ჩვენ დაგვიჭირეს და რა ვიცი მარტო ფიზიკურად კი არა მატერიალურად რა ვიცი ყველანაირად აი ყველა მხარე მოგვისპეს რა ხო და რა ვიცი ამას შეეწირა თემურის სიცოცხლე და არა მარტო თემურისი რამდენიმე კაცი ძალიან ბევრი ჩვენი თანამებრძოლი გარდაიცვალა სწორედ აი ამ პერიოდში ზოგიც უმეტესობაც ამ ცოდვის ჩამდენები დღეს ბიჭო ქუჩაში გამოდიან და დემოკრატიაზე და სიყვარულზე და ეს იმას გვარამიას აპატიმრებ იმის გამო რომ რაღაცა იმაზე არ მევიდა კომისიაზე და გვარამია იყო მაშინ მთავარი პროკურორის მოადგილე და მისი შეთითქმილია ის საქმეზეც იყო აი 72 კაცი გასამართლებული თელის მაგან არ დაწერა ეს რაღაც ზღაპრები და ყველაფერი ფილმიც კი გადაიღო რომ რაღაც გადატრიალებას აი ესეთი ისტორია მინდოდა მეთქვა, მე მინდა რა ვიცი ძალიან ბევრია კიდე იქ რა ვიცი მთელი პერიპეტიებში სადაც კი რა ხდებოდა ჩვენ ყოველთვის ვიყავით ავანგარდში, ყოველთვის წინა პლანზე ვიყავით ბრძოლაში. ერთადერთი რაც ცოდვა არ ჩაგვიდენია ეს ნამდვილია რომ ჩვენ სამოქალაქო ომში ნამდვილად არცაც არ მიგვიღია მონაწილეობა პირიქით მე გახსოვს რაზე შევარდნაძეს კიდე გახსოვს ისი შეეშინდა ეს ძველი გვარდიას რომ ვკრიბავდით დეპუტატებს და ხდომებს ვატარებდით რომ გვინდოდა დღეს რომ დაიწყეს ახლა რაღაცის კეთება ძველი მთავრობის მაშინ უნდა ყოფილიყო დამდგარიყვნენ ყველანი და მაშინ ცხელკვალზე შევძლებდით რომ შევარდნაძე ჩაგვეწია და მოგვეყვანა ისევ ეროვნული ხელისუფლება. მე მინდა კიდევ ერთხელ მოვიგონოთ თემურ ჟორჟოლიანი ის დააკლდა ოჯახს დააკლდა ნათესავებს მეგობრებს და მთლიან საქართველოს დააკლდა ესეთი მებრძოლი ადამიანი უკომპრომისო მებრძოლი პატიოსანი მებრძოლი ადამიანები იშვიათია და რა ვიცი აი ესეთ დანაკლისი მადლობთ ყურადღებისთვის მეგობრებო რა ვიცი მოვიგონოთ ეს ადამიანი ის დაკრძალულია პატრიარქის ლოცვა-კურთხევით მცხეთაში დავით აღმაშენებლის სახელობის მონასტერში და მონასტრის ეზოში ხსოვნა იყოს მისი და უფალმა გაგვინათლოს და იქ დაგვიმკვიდროს სადაც მართალნი განისვენებენ ბატონო, გადავიდეთ ახლა ბატონო ირაკლი, ალბათ დროა გადავიდეთ იმ საკითხებზე, რა საკითხებზეც ჩვენ გვიწევს ყოველთვის შეფასება. აი ახლა შენ თუ დამისახელებ რომელიმე სფეროს, სადაც ესენი თვითონ არ ამბობენ რომ კორუფცია და ფაქტიურად არ არსებობს ესეთი სფერო, ფაქტიურად მე ვეძებ რომ რაღაცა მოვნახო. აღარ არსებობს, აგერ უკვე ხო გუშინ მიადგნენ უკვე ჯანდაცვის სამინისტროს, იქაც საკმაოდ მაღალი თანამდებობის პირი
ნუ მინისტრის მოადგილეს რო დაიჭერ უკვე გასაგებია რაც ხდება ხომ აი ამ სფეროში და თურმე როგორც აღმოჩნდა ირაკლი თლიანად ქვეყანა ჩაფლულია კორუფციაში აი ამ 14 წლის განმავლობაში. პოლიციაში კორუფცია, ჯარში კორუფცია, მშენებლობაში კორუფცია, ჯანდაცვაში კორუფცია, ეკონომიკაში კორუფცია. ხო, იქ საბავშვო ბაღებს და სკოლების რემონტებში მილიონებს იღებენ. არ ვიცი როგორ რა ხდება საერთოდ ახლა ბიძინა თუ ესეთი ის იყო რა ქვია სუსტი რომ კადრები ვერ შეარჩია ისეთი ვერ მონახა ადამიანები რომლებსაც მანდამაინც ნათესაური კავშირები და ძმაკაცური მეგობრული არა პროფესიონალები რომლებიც არ გაღლიტავდნენ ამ ქვეყანას კაცო რამხელა შესაძლებლობები ქონია ამ ქვეყანას რამხელა შეეძლო რომ კიდე განვითარებულიყო შევარდნაძიდან მოყოლებული ყველა იპარავდა ვინც ხელისუფლებაში იყო დღესაც ეხლა ფასებზე რატო დაიწყეს ლაპარაკი იმიტომ რომ ირანში სოციალური აფეთქება მოხდა ზუსტად ამ ფასებზე და ინფლაციასთან სოციალურ ყოფაზე და ამათმა დაიწყეს ლაპარაკი რა თუნდა ყველა მიცით ხალხო საქართველოა და ყველა მიცით რომ იმათი ეგრეთ წოდებული კრიშები თქვენ ახართ თქვენ ხართ ხელისუფლება პარლამენტი და ხელისუფლება თქვენია ყველაფერი იმ დღეს ის იყო ვიღაცა ამის მარეგულირებული კომისიის ვიღაც წარმომადგენელი იყო რომელსაც რაღაცა 32 ბინა თუ რაღაცები აღმოუჩინეს და მე ავიცი ესე როგორ არის საიდან ჭრით ამდენ ფულს და როგორ აკეთებთ ამ გაღლეტილ ქვეყანაში სადაც საბანკო სისტემა გაყოფილი აქვს ქოცებს და ნაცებს ეს მაღაზიების ეხლა ქოცები ნაცები რატო აყვირდნენ იმიტომ რომ იქიდან იკვებებიან რაღაცები იმათია ქსელები საფთიაქოში ხო ვიცით რომ ეგრეა ბანკებში ეგრეა განათლებაში ეგრეა ყველგან ერთმანეთთან გაყოფილი აქვს ვითო ჩვენს დასანახად ჩხუბობენ თურმე მე ეგერ უშიშროების მინისტრს დავალება ქონდა რომ ამათვის ფული დაერიგებია რომ ესე ქუჩაში გამოსულიყვნენ იმიტომ რომ ჩვენ არ გამოსულიყავით ქუჩაში ეგრევე გვაწებებდნენ აი ეს ნაციონალური მოძრაობის გამანჩავანები არიან ესენი იმათთან არიან ეს გათახსირებული პოლიტიკა არასწორი პოლიტიკა ამით წინ ვერ წახვალთ ნელ-ნელა სულ იზოლაციაში ხდებით ხალხო აღარავინ არ გველაპარაკება დაოსში არ დაუძახის მე დაოსი რა ბედენაა რას წარმოადგენსო მთელი მსოფლიო ეკრიბება აგერ ვიცე-პრეზიდენტი ამერიკის ჩავიდა სომხეთში და აზერბაიჯანში ხო იქ ომი რო იყო ეხლა იმიტო ჩავიდა რა გასამართლეს სისულელეს ლაპარაკობ საერთოდ არ გელაპარაკებათ არავინ კაცო და ეგ თქვენთან არ ლაპარაკი ხალხზე ხომ მოქმედებს არა ნელ-ნელა გაღატაკდება ეს ქვეყანა და მე არ ვიცი სადამდე მიყავთ ვინ არაბი ჩამოვა და არაბი მიწას იყიდის და ამითი რა ჯიბებს გაისქელებთ და ხალხმა რა ქნას ხალხისთვის რა კეთდება ფასები ამხელა ფასები მიშას დროს არ იყო ბიჭო ამხელა ფასები რა მარტო მიშას დროს განვითარებულ ძლიერ ევროპულ ქვეყნებში არ არის მედიკამენტებზე და სურსათზე ისეთი მაღალი ფასები როგორც აი ამ გაჭირებულ საქართველოში არ შეიძლება რომ იყოს იმიტომ ადამიანი უნდა იყოს კონდეს იმის საშუალება რომ ოჯახს მიხედოს საჭმელი საკვები კონდეს და წამალი კონდეს აუცილებელი ისე იმ დღეს ის მიდოდა პატარა ბავშვი შეეძინა და მეთქი რაღაც პლასმასების რაღაც ბოთლების და იმას ნაბორს ვიყიდი მეთქი 57 ლარიო პლასმასის ბატონო მე არ ვიცი როგორ უნდა იცხოვროს ადამიანმა კაი ეხლა იქ საუბართიდან გამოგზავნილი ფულს ხმარობენ და რაღაცას აკეთებენ და ისიც რომ შეწყდება მე რა უნდა ქნა რომ გამოყარონ იქიდან ქართველები მე რა უნდა ქნა იმ ფულსაც ხალხს ატყუებთ კაცო არ შეიძლება დოლარი დღეს ღირდეს 2 და 7 არ შეიძლება ამ ინფლაციის პერიოდში მით უმეტეს რომ 60%-ზე მეტი იკვებება საზღვარგარეთიდან გამოგზავნილი ფულით როგორ შეიძლება ესეთი რაღაცა რომ
არაფერი არ კეთდება ამ ქვეყანაში და ამდენი საიდანა გაქვს საშუალებები რომ 10-20 ბინები გაწყობილი, მოწყობილი, მე არ ვიცი საიდან. ამას ხელფასით ნამდვილად ვერ კიდი რა უნდა ხელფასით ეს გამორიცხულია რომ სახელფასო რაღაცა ფონდით აი ყველა ქონება დააგროვო ხო რეალობა ეს არის თუ არ არის რაიმე მაქინაცია და კორუფცია ამაში ეს გამორიცხულია და ნახე და ფაქტები ამისი არსებობს და უკვე გამოიტანეს თვითონაც ეს ფაქტები და დაგვიდეს რომ აი თურმე ყოფილა აი კორუფცია ну თითქმის ყველა სფეროში რეალურად მეტი რაღაც სფეროა სოფლის მეურნეობა ჩვენ არა გვაქვს მრეწველობა ჩვენ არა გვაქვს ყველა სფეროში აბსოლუტურად აღებულია რომ კორუფცია და თურმე ჭამენ და აი მაგრამ ეს ხო არა ეს არის მე კიდევ არ ვიცი თუ რეალური ბრძოლა კორუფციასთან ხმებთან ხელი მოუმართოს მაგრამ მე მგონია რომ ეს უფრო არის შიდა კლანური დაპირისპირების გადანაწილება უფრო სწორად აი ამ ბიზნესების გადანაწილება უფრო მე ესე მიმაჩნია და არა ის რომ რეალური ბრძოლა კორუფციასთან იმიტომ რომ ეხლა მე არ ვიცი ირაკლი კობახიძეზე ნამდვილად ვერ ვიტყვი, მაგრამ მისი გუნდის წარმომადგენლებზე არის ძალიან ისეთი ინფორმაცია, რომ საკმაოდ არიან კორუფციაში ჩართულები. ამაზე არის საუბრები, ხო? და ну ნახოთ აბა სანამდე გავლენ ეხლა ესენი რომ აი ამ კორუფციულ ბოლოს თავისთავად უნდა დაიჭირო. ან ბოლოს ფატონ ბიზნეს მიადგებიან და მე ამა როგორ ახლა ვიღაცა ministris მოადგილე ახლა ვერ გაბედავს. აი ministris გარეშე მაინც ვერ გაბედავს და თავრობის რომ რაღაცა უფრო მაღალ ჩინოვნიკის გარეშე რომ ასე აიღოს და იქ მანქანების შემოყვანაზე მილიონები შოვონ იქ რაღაცა სამხედრო არ არის 1000 და 1500 ლარი აქ არის მილიონებზე საუბარი რა თქმა უნდა თუ აი მოადგილეს თუ იმას არ აყავს უფრო მაღალი და უფრო მაღალი არა უფრო პოლიტიკური ესე ვთქვათ კრიშა მაგას ვერ გაბედავს რა თქმა უნდა იქიდან წილი მიაქვთ მერე და ყველა ერთად ჭამენ და როგორ შეიძლება არ გადაამოწმო ის რაშიც ეჭვი გეპარება ეჭვი ხო შეეპარა ამ ხელა ფული საწავიდა ხო უნდა გადაამოწმო და ნახო არის ეს თუ არ არის ნაღდი რა ვიცი ესე როგორ განვითარდებით ხალხო არსად გასასვლელი არა გვაქვს ერთადერთი ეხლა ამასინათ უნგრეთში იყვნენ ჩასულები რისთვის ჩავიდნენ არ ვიცი ჩავიდნენ იქ ვიღაცა ministris თანაშემწე შეხვდა რაღაცა ილაპარაკეს განათლებაზე თუ ახლა უნგრელებს ასწავლიან მას არაფერი არ კეთდება ყველა ხო არ შეიძლება ყველა ხო შინ არა თან როგორ არის ირაკლი რა აი შინ და გარეთ ყველა მტერია როგორ შეგენ ესე გარეთ ნუ გამოდის რომ ყველა მტერია და მარტო არის ოცნება და აი ოცნების იმით უნდა ვიცხოვროთ და რომ ოცნებაშიც გვაცხოვრებენ რეალურად ეს არის ხო ფაქტი ეს არის რომ თვითონ გვაცხოვრებენ ოცნებაში მეტი კი არაფერი არა ხო როგორ შეიძლება ახლა მართლა და მართლა ყველაფერი იცოდე შენ და ხალხში არ გამოდიან ვერ გამოდიან ნაციონალები გამოიყვანეს ბიჭო გააცოცხლეს და ნაციონალები გამოიყვანეს რომ აქ ნამდვილად ხალხს რომელსაც გული შეტკივა ქვეყანაზე და უნდა ქვეყანა ისინი არ გამოყავთ ვერ გამოდიან იმიტომ რომ აგერ ბავშვები გამოვიდნენ ახალგაზრდები რომელთაც მართლა უნდათ რომ რაღაცა ევროპული რაღაცა განვითარებული რაღაცა ზარია და მოусმინოთ გისმენთ მოგესალმებით გამარჯობათ გაგიმარჯოთ შეხება კორუფცია ეს არის ერთი კლანის მეორე კლანის განადგურება მაგრამ ეს რაც გამოვიწევს ეს დიდ გამოიწევს ეს კლანები კიდე დაიხალისებიან და ეტაგებიან და საქართველოს აქტები ბოლომდე ერთი რამე უნდა აქემაზე გესაუბროთ ახლა ზანეთ ძალიან რთული მდგომარეობა გეოპოლიტიკურად ამერიკა ისე პადაკა გამონახა თუ ირანი მოწმობა მაგან ჩინეთს ამით აჩუმეს და ჩვენს ერთად ამوارდებით
შუადერეპინდა. ძალიან მდგომარეობაში ვარ. დიდი მუშაობა აქვს. ეს ისტორიული რაც მისია ვეკითხა ჩვენ ეს ხაზი აქა მისები დათმო. ეს დიდი პარტია დიდი კوارა ვიღაცა ვიტილამუსია მაგათ მადია რომ ამის რაღაცა მიექცია. მე ვიცი ახლა მე გეოლოგიკაში ვარ და ვიცი კანიონი რომ ვიცი რა ორი შემთხვევაში იტალია მაგალითად ძალიან იმას რომ ეს თქვენი მაგითა ამიტომ ერთადერთი გამოსავალი გვაქვს ჩვენ პოს გაკეთე რაფია ნავი ახალი ტერმინალი რა ხოდა იმ შეიძლება შეცვალოს გეოპოლიტიკა ამ წესებისგანაც სხვანაირი გამოსავალი ჩვენ არ თუ დავკარგეთ ეს მისია საქართველოს საკათოლიკო მკვდარია მადლობ ძალიან. გეთანხმებით, რა თქმა უნდა, ჩემო ბატონო, გეთანხმებით, სამწუხაროდ არა გვაქვს ეს ბერკეტები. ჩვენი ერთადერთი ეხლა ძალა არის ხალხის გამოსვლა, პროტესტის გამოთქმა. ტროტუარზე დაგვიჭერენ თუ შვაგულ მოედანზე რა მნიშვნელობა აქვს? ქვეყანა მიექანება რაღაცა არ ვიცი საით მივექანებით ვექტორიც კი არ ვიცი ხო აი არც დიქტატურა რაღაც ფეოდალური რაღაცა ესეთი ქვეყნის სტატუსი ვიღებთ რაღაც ახალი ისა აქეთ ეთყობა ხოცებს ჩამოყალიბებული რაღაცა ესეთი ხო ჯერ უცნობი რაღაცა ამოუცნობი იმიტომ რომ ბრუნდებით შუა საუკუნეებში ხო მაგრამ მართველობაც რო არ ჩანს აი რაღაცა ესეთია რა ძალიან საინტერესო ფორმაცია იქნება ალბათ აი ეს ფორმაცია რომელსაც ალბათ მე ისტორიას ამ სახელს დაარქმევს ჯერჯერობით ალბათ ვერ რამოდა ეს ტრამპსო ჩვენ უთხარით რომ ხალი-ხალია კაცი-კაციაო ჩვენ დავიწყეთო დისტრიქტთან თუ რაღაცასთან ბრძოლაო ტრამპი მიხვდა რომ არა რატო ყურადღებას არ გვაქცევსო ბიჭო იმიტომ რომ არ აინტერესებს თქვენ მოიცადე გონიათ რომ ამერიკა მარიცის რომ თქვენ სოროსის ხელდასმულები ხართ და ლიბერალური ფთა ხართ იცის და ემიტომაც არიღებს არ გენდობიან იმიტომ რომ მოსპეთ პოლიტიკა საქართველოში აღარ არის პოლიტიკა ამ არჩევნებზე რაღაც გინდათ ფულის ხარჯვა დაწერეთ პირდაპირ რამდენი გინდათ რომ გქონდეთ და გამოაქვეყნეთ და ხალხის დაგეთანხმებათ რა ვიცი მე მგონი უფრო ადვილი იქნება და ხალხის არ ინერვულებს გეცოდინება რომ თქვენ ახართ ეს ადამიანები ვის შეუცვლელი ადამიანები ამ ზღაპრებში და ამ ტყილებში როგორ შეიძლება ყველაფერი ტყილი როგორ უნდა აღმოჩნდეს ადამიანებო გისმენთ აფეთემულებო ეს ყველაფერი არის ბლეფი თავრობის და მე მიმაჩნია ესო ინტერვის გაყიდვის ამ სოფლების ამ და იმის ყურადღება სხვა რამეზე გადაიტანონ და ჩვენ ხალხს კიდე როიტყვიან აი ესე დაუბნელონ როგორც ყოველთვის ამდენი წლების განმავლობაში გონება აი ეს ამ გონია რა ღმერთმა ხელი მოგიმართოთ და ღმერთო შენუშვალე საქართველოს ზუსტად მაგაზე გვაქვს ჩამოყარგო საუბარი რომ ბოლო ხომ და მიხვდეს ეს ხალხი კაცო მიხვდეს რომ არ შეიძლება ასე ცხოვრება ვერ განვითარდებით ხალხო დღეს სხვა დროა აღარ არის ეს ბიუჯეტზე ჩაბღაუჭებული მე ამ ბიუჯეტს რითი ავსებენ შეხედეთ ჯარიმები სტუდენტს რო დაიჭერ ტროტუარზე დგომის და 4000 ლარით აჯარიმებს სტუდენტ ადამიანს რომელმაც უნდა ისწავლოს რომელმაც უნდა ჩაგვანაცვლოს გაბოროტებული ადამიანები როგორ უნდა მოვიდნენ ქვეყანაში აი მშობელსაც შეიძლება არა იმაზე ბავშვს რო აჯარიმებ უბილეთო გზავრობისთვის 20 ლარი. ბავშვმა 12-13 წლის ბავშვს საიდან უნდა მოიტანოს ის 20 ლარი? დაუშვათ არა აქვს მშობელს მაგის საშუალება, ხო? და შენ მაინც ბავშვს ასე აჯარიმებ. აი სორსიძახი რა ირაკლი ესეთი აი კატასტროფული ჯარიმები, ამხელა ჯარიმები ხო არ შეიძლება. არ შეიძლება უბრალოდ ტროტუარზე დგომისთვის 4 და 5000 ლარით აჯარიმო ხალხი. წარმოუდგენელია ესეთი რამე. ბიჭო, უიმე იმ დღეს კი გონი დღეს თუ გუშინ იყო პირველ არხზე ესე იგი ინგლისის დემოკრატია გაანადგურეს ამათმა
ხალხო იჭერენო იმისთვისო, ამისთვისო, ლაპარაკისთვისო, Facebook-ისთვისო. ბიჭო, ტროტუარზე დაჭერისთვის ციხები გადაავსეთ, ადგილი აღარ არის. ტროტუარზე დგომისთვის. ეს სიტყვის ამოღება ჩვენთან რო თქვა, არ მომწონს ხელისუფლება დაგიჭერენ. კორუფციას ჩვენ რო ვამბობდით, როდის იყო? არის კორუფცია, შეჭამა ქვეყანა. დღეს თქვენ გამოდიხართ და ჩვენ გვაბრალებთ, რომ კორუფცია. ყველა კადრი მოიყვანეთ, ყველა კადრი წლებია კორუფციაზე ვსაუბრობდი, წლებია განათლების სისტემის უარგისობაზე ვსაუბრობდი და თურმე ეხლა ყოფილა და ეხლა დაიწყეს განათლების სისტემის შეცვლა, ხო? უნდათ შეცვალო, რა შეცვლიან ჯერ კიდევ. წლებია ვსაუბრობთ იმაზე, რომ საუბრობდით იმაზე და ამის დოკუმენტური მასალაა, რომ არ შეიძლება ნაცებთან ეს კოჰაბიტაცია და ეს დაღუპავს და ქვეყანას კატასტროფამდე მიიყვანს. ამაზე ვსაუბრობთ, ამ ყველაფერზე ვსაუბრობთ წლებია და 14 წლის შემდეგ და ფასების კატასტროფულ ზდაზე, პენსიონერების უპოვრობაზე, წამლებზე, ამ ყველაფერზე წლებია ვსაუბრობთ და საწვავზე 4-მდე ავიღეთ. თურმე 14 წლის შემდეგ ხვდებია მიხვდა ხელისუფლება იმას, რომ თურმე რაღაცეები უნდა დაიწყოს. შედავლოცულო რა თუნდა დეკემბერში გამოცხადებულ ამ ფასების რეგულაციას თუ ფასების დაკლებას 3 თვე და აპრილში რაღაც კომისია დაადგენს თურმე რა არის საჭირო და რა არ არის საჭირო, ხო? აპრილში დაადგენს. მანამდე სული უნდა ამოვკვდათ. და რას დაადგენს იმას? ხო, ეს მეორე მომენტი, რა თუნდა იმას დადგენა, რომ საქართველოში 9 ლიტრა წყალი მაღაზიაში ლარი არ უნდა ღირდეს. რა თუნდა მაგას დადგენა? ნაბეღლავი ბიჭო 2 ლარსაც და ბორჯომი და როგორ შეიძლება ეს ხო ადგილობრივი წარმოება, მაგრამ იმხელა აქციზებს კონკურენციას რო არ აძლევენ. აი ეგეც არის ხო რაღაც ძალიან დიდი თემაა და ცალკე საუბრის თემაა ეს ყველაფერი. ბატონ თარხანმოურავი ხო ლაპარაკობს ამაზე, კაცო. თქვენთვის ლაპარაკობს, ხალხო, ჩვენ ჩასაფრებულები არა ვართ. ჩვენ ქვეყნის განვითარება გვინდა. გააკეთეთ სწორი ნაბიჯები, რა ხდება, ვის ჯიბრზე აკეთებთ ამას? რა ხდება ამისთანა? ვირას გთხოვს, რომ არ უსრულებთ და აკრიტიკებთ ამერიკას, ინგლისს, ევროპას, ყველა თქვენი საკრიტიკო როგორაა და მიდიხართ ქვეყანაში, სადაც კიდე ჩადრები დადიან. და იმათ ელაპარაკებით, კაცო. ეგ არის დემოკრატია, ეგ არის დემოკრატიული ქვეყნთან ურთიერთობა? როგორ შეიძლება ხალხს აბოლებთ, რომ ვიღაცა არაბი ჩამოვა, მიწას იღიდის, სახლებს ააშენებს და თურმე 500 მილიონი შემოვა. რა არის 500 მილიონი მითხარით ერთი? რას გაგვიკეთებს? არაფერსაც არ გააკეთებს. თქვენი ჯიბების გასქელებისთვისა და ნუ ატყუებთ ამ ხალხს, მართლა დებილები ხო არა ვართ, კაცო? თქვენთვის ვიძახით. აგერ ამბობს ბატონი დავითი, რომ კორუფცია ეს რაღაცა ტექ დათვალიერება. ეს საათი რო ღირს, ბიჭო, მანქანას რო აჩერებ, საათი ლარი ღირს. პარკირების ისა თუ რაღაცა. ყველაფერი არის კორუფცია, კაცო. გისმენთ? თავარია. გისმენთ. ცოტა ტელევიზორს მოშორდით რა. ხო, ჩემ მოშორებაზე არ არის. ვერ არის თქვენი საწყობილი კარგად. ნუ რა ვიცი, ერთი ლარი რომელიც თვითონ ახალწყობილია თქო. ხო და ამაშია საქმე ზოა. არ შეიძლება ამ ხელა ფასები თუ ჯერ იყო ამდენი ტყვილი როგორ შეიძლება თურმე ლარი მიშას მიაქო ბენზინიდანო, მე ამას მოვაშორებო. მე ის რო ქარხნები აშენდებაო, არაფერი არ შენდება. ახსოვს პარკერები რაღაც სიტი პარკი თუ რაღაცა ჯანდაბა რო იყო, აი ამას გავაკრობთ, იმას ვიზამთ და მაგაზე ადჯერ უარესი რაღაცა გაკეთდა და ნუ პრაქტიკულად ხულიფავენ ხალხს შეიძლება რაღაცა საჭერო გაგექცეს და ერთი ბორბალი გადაცდეს 200 ლარი ჯარიმა მოდის ავტომატურად მოდის და ყოველგვარი იმის გარეშე ხო ვერც გასაჩივრების ისა გაქვს ვერც ვერაფერს ვერ აკეთებ ფაქტიურად ყველაფერი ხელში აქვს აყვანილი და რა ვიცი ქვეყნის შევა ჯერ ბიჭო ახლა აი დიდი ღომში ბიჭო ეს საოცრება ხდება თუ
საოცრება სახლზეა აი ისეთია ხე სადმე რო ჩარგო ამისი საშუალება არ არის მანქანები გაჭედილი 3-4 საათი არ მოძრაობს ისე არიან გისმენთ ეთერში ვარ დიახ ისაუბრეთ დიახ მოგესალმებით გამარჯობათ ასია ჩემს ვისასები სიცოცხლეზე დამყარებული პოლიტიკა სიცოცხლეზე ძალადობით ხერხდება პანაირად არ შეიძლება მოკლედ როცა მიეჩვენ ზნეობა და კარგულმა ხალხმა არ სიბრალური არ სიყვარული არ სიცოცხლეობა არაფერი აი ზნეობის ინსტრუმენტებიდან არ გააჩნიათ ყოველთვის ასე იქნება მე არ ვიცი რაფერი შეიძლება გარდა ერთი ძალა არსებობს ერთი გამოსავალი სხვა გამოსავალს ვერ ხედავ ხალხს კონსოლიდაცია გაერთიანება ახლა კუთილება მე ამ პარტიის წევრი ვარ სიმბაგის არა ბატონო მე სერბატული მოცემულობა ქვეყნის გადარჩენა გავერთიანდოთ აი გაერთიანებული ძალით იგი ლაშქარი შევქნას დავანახოთ ამ თავრობას რომ ამდენი ხალხი ყავს იმარყოფილო ამ პატარა ქვეყანაში ესე იგი თითქმის 90% უკმაყოფილო ყავს იგი ხალხი რომელიც მას აძლევს ხმას ირადი ანგარებით აძლევს თორა დიდი სიყვარულით ასიგენი არაა მასა გამოვიდეს უნდა ხალხმა აი უმაგლოთ უნდა გამტარებული ვარ ხალხი ასტამალია საჯინებია სახოცილები ვარ ნელა ვიხოცებით ვიცრებით კაცო ვისაც ხონია წები და გაკია ქვეყანა მაგრამ ვისაც არ შეგვიძლია ეს ყველაფერი ვიხოცები აგია გამოსევარ სამწუხაროდ მართალი მადლობა ზარისთვის ხალბატონო ვიცით ეს ყველაფერი მაგრამ რაღაცა ხალხის გაბრაზებას ვერ ვხედავთ ხალხის გამოფხიზლებას ვერ ვხედავთ რაღაცა ინიციატივა უნდა იყოს რომ რაღაცა დაიწყოს მოძრაობა პროტესტი უნდა გამოთქვათ თორე უფრო და უფრო თავზე დაგვაჯდებიან და მაგათთვისაც ცუდია და ხალხისთვის რამ თქმა უნდა ცუდზე ცუდია არ შეიძლება ასე მართლობა კაცო ჩაიკეტო შენთვის სადღაც შენობაში და იქიდან მელაპარაკო რომ ყველაფერი წინ მიდის სად მიდის სად რა მიხდება არაფერიც არ ხდება აი ბინები დაყარეს ქვა და ღორღათ იქცა თბილისში ვერ გაივლი ვერ იმოძრავებ გუშინ საათი და 22 წუთი გაგარინის მოედნიდან დიდიღომამდე დამჭირდა ზარია მასუხთ გისმენთ აბატეთ მეორე ჩემოვივა ძალიან დიდ ბოდით მოვიხდი მაგრამ ვერ მოვიხნილე 400 ოჯახი დაზარალებული 10 წლის განმავლობაში 10 წლის განმავლობაში არ მინდოდა გამეხმიანებია ტელევიზიით ვარ სვეტის ჯგუფის დაზარალებული ხალხი თბილისში დააკმაყოფილა კალაძემ სვეტის ჯგუფის ხალხი და ბათუმის ლოკაციაზე დავრჩით ესე გადააწერეს ორ ციხიდან გამოიყვანა ისინი მე 5 წელიწად იმად გვატყუეს მე 5 წელიწად მიდის ორ გვატყუებს რაღაც ასელებული корпуსია ფიგნი გამოწყობას არაკეთებ და იძახის რომ ყადაღებიან მაშინ საჯარო რეისის სამონაწერი რატომ მომეცი შედავლოთ რატომ ახდევიეთ ფულს ორ მაგად დაზარალებული ხალხი აღარ შეიძლება გააწყდა გული ყველაფერზე კაცო მივდივარ ველაპარაკები თავრობის წარმომადგენლებს კერძო საკუთრებაა აბა მათი იყოს მაშინაც ესევები იყვნენ 10 წელიწადი ჩემ ფულს ახმარობენ და 400 კაცისას კიდე მე სადვეძებო თქვათ მაგალითად ვიღაცა კიდე იმას ხელოსაწერია მაშინ რატომ მომეცი საჯარო რეისის სამონაწერი საკუთრების ისა გაქვს აღარ შეიძლება უკვე დავიღალეთ უკვე გასაგებია მადლობა ზარისთვის მადლობა ეს მარტო თქვენ არ ახართ ეგეთ ძალიან ბევრია ესეთი დაზარალებულები მარტო ეს სვეტი ჯგუფი არ არის კიდე სხვადასხვა რაღაც ეს მაქინაციური ასე თქვათ ადრე პირამიდას ეძახოდნენ რაღაცა ეგეთი ის არის როგორც პირამიდა კეთდებოდა ეს მავროდისის რო იყო აი ეგეთი ვარიანტია ფინანსური პირამიდა ეგეთი ის არის ვარიანტი ესეც და მარტო თქვენ არ ახარ ძალიან ბევრია ესეთი დაზარალებული ადამიანი სხვადასხვა ჯგუფების არა მარტო აი რაღაც სვეტი ჯგუფის არა სხვადასხვა ისენია შექმნილი და ამასაც რა თქმა უნდა
უნდა ბრძოლა და ხელისუფლებისგან საკმაოდ ისეთი პასუხი უნდა გქონდეს ამას ყველაფერს და ალბათ ვერ გაბედავს კიდევ ერთხელ ბოდიში ირაკლი ვერ გაბედავს აი ეს სვეტი ჯგუფია თუ ვიღაცა თუ მაგას არ ყავს კრიშა იგივე ფარველი რაღაც პოლიტიკური რომელიღაცა გუნდიდან აი ეს ვერ გაბედავდა ესეთ ამხელა თანხებზე გასვლას და ამდენი ხალხის მოტყუებას ქვეყანას ხელისუფლებას რომელსაც ვეტერანი 100 ლარით განსაზღვრავს იმ ქვეყანას რა უნდა ელაპარაკო რომელი მეომარი გაიზრდება რომელი დამცველი გაიზრდება ვინ გადადებს პატრიოტულ სულს კარგავ ამით რომ ეხლა როგორ შეიძლება პატარა აი მე რაღაც საბრძოლო და სამშობლოს და ჩამოვალ და მე 100 ლარი მქონდეს თუ ცოცხალი ჩამოვედი ცოცხალიც და ზოგი ინვალიდია ზოგი ბიჭო მორალურად ფიზიკურად სამსახური არ აქვს არაფერი და 100 ლარს აძლევ ოჯახის პატრონს რა უბედურება თვითონ ამხელა ხელფასები და პენსიებიც არ არის დოტაციებია შეიძლება 300-400 ლარი იყოს კაცო როცა ზამთარში კომუნალური მოდის 200-300 ლარი გათბობის და წყლის და რა ვიცი შუქის და ეხლა კიდე თუ მოუმატეს და აუცილებლად მოუმატებენ იმიტომ რომ ვერ დაწყნენ დროებით არის გადადებული ელექტროენერგიის მომატება იმიტომ უყურე პრობლემის აი ხა რა გააკეთეს ხო ნახე რომ ეხლა ну газი ამხელა ხო უმეტესობა ეხა შუქიც რომ მოემატებინათ ზამთარში უფრო მეტი შუქი იხარჯება ხო რა თქმა უნდა ეს ძალიან დიდი იქნებოდა დაწოლა მოსახლეობაზე ამიტომ ეხლა შუქი ხო და ზაფხულისთვის ამასაც გააძვირებენ რომ უფრო ესე ვთქვათ იოლად გადაიტანოს მოსახლეობამ ეს გაძვირება ელექტროენერგიის პრობლემითვი გადაფარვები ხდება იმდენ პრობლემას გამოყრიან ერთდროულად რომ ადამიანმა საით მიადგეს უკვე აღარ იცის გადარჩევით ვერ გადაირჩევ იმიტომ რომ CS:GO მაგათია გაყალბების ვირტუოზები არიან კი აი მათ გაასწრეს ყველა უყურე როგორ ჭკვიანურად გააკეთეს თავის სასარგებლოდ და ვირეშმაკულად იქ რომ მიტინგი მიდის და ხალხია გამოსული აუცილებლად ვიღაცა შეუშვებენ ნაციონალური მოძრაობიდან და იმას გადაიღებენ და ხალხს აჩვენებენ რომ ეს ნაცმოძრაობის დაგეგმილია იმიტომ რომ ნაცები ეზიზღება ხალხს და იქ ახალგაზრდებს კი არ გადაიღებენ ვინც თუ ვიღაცამ თქვათ იცეკვა ან რაღაცა გააკეთა აი ნახე ეს რას ეძახია რამპაცუმბა ტაკარაცუკები თუ რაღაცა უბედურება ეს ახალგაზრდები ისა რა თქმა უნდა აი რატო უკეთებ ხო აი ახალგაზრდობას ამას აი რატო ეძახი იმ ახალგაზრდას რომელსაც აი ასეთი შეგრძნება აქვს და ასე უნდა რომ ევროპული გზა კონდეს და ევროპაში უნდა წასვლა ხო ევროპული დემოკრატია ევროპაში თუ არ უნდა წასვლა აქ უნდა რომ იყოს ნორმალური ცხოვრების ის კონდეს აქ ხო დემოკრატიული ნორმალური ცხოვრების და შენ აკაცუგს და რა ვიცი რა საზიზოლოებს არ ეძახი მერე ბიჭო თვითონ არ ჩაწერეს კონსტიტუციაში ამ რეგვენებმა რომ ნატო და ევროკავშირის კი ბატონო ასეთი კრეტინიზმი მე არ და შენ არ ჩაგვიწერია ეს თავიანთი ჩაწერილია არა მაშინ ვერ ვთქვით ესა უდიდესი სისულელე და დღეს ამაზე ნანობენ და უბრალოდ ვერ აკეთებენ კონსტიტუციური უმრავლესობა არ აქვს რომ ეს ამოიღონ არც ერთ ქვეყანას მე მგონი არ აქვს ეს თავის კონსტიტუციაში ჩაწერილი რომ ახლა ნატოს წევრი რო იყო და თქვა რომ ვარ ნატოს წევრი სხვა რამეა მაგრამ ჩემი მიზანი ცხოვრების არ ნატოში შესვლა რა სისულელეა ნატო გაგერ ტრამპმა შეიძლება სულ დაშალოს ევროკავშირიც და ნატოც და რა ვიცი ჩემო კარგო ადამიანებო ჩვენო ძვირფასებო მე ერთ გამოსავალს ვხედავ რომ თუ მოვინდომებთ ჩვენ არჩევნებსაც მოვიგებთ თქვენის დახმარებით აუცილებლად თქვენი თანადგომით ანდაც ქუჩაში გამოვიდეთ და მშვიდობიანი აქციები მოვაწყოთ რომ დავანახოთ ამ ხელისუფლებას რომ არ მოგწონს მაგათი აქციელი თუ არ გამოსწორდებიან და არ დააყენებენ საშველს ქვეყანას მაშინ უნდა წავიდნენ თუ არა და ჩვენ ჩასაფრებულები არა ვართ ამ პოზიციიდან არ ველაპარაკებით მაგათ რასაც ხედავთ და ზოგიერთზე მეტი გამოცდილებაც გვაქვს და ბევრი რამე გვინახია ჩვენ ცხოვრების განმავლობაში და ვხედავთ
რომ ყველანაირად შეიძლება ამ ქვეყანაში მშვიდობაც იყოს და განვითარებაც იყოს და მომავალზე ფიქრიც იყოს. მადლობა ყურადღებისთვის, შეიძლება ცოტა ემოციურია, მაგრამ არ შეიძლება რომ ემოციები არ ქონდეს ადამიანს ამის შემხედვარე. მე მინდა მშვიდობა გისურვოთ, დღეგრძელობა, კეთილდღეობა, მომავალ შეხვედრამდე ღმერთმა დაგლოცოთ.